რაც მოხდა, მე მგონი არის კარგად შესაძლებელი. პირველში ძუხანდელი ღამე მე მგონია რომ ძალიან სწორად გავიარეთ. სერიოზული ფიქრობ რომ ზვარი იყო გასავლელი და სამართალდამცავებმა შეძლეს რომ ზუსტად ემოქმედა იქ სადაც საჭირო იყო და იმ ძალით რაზალაც იყო საჭირო. ეხა საჭიროა წესრიგი შენარჩუნება და ასევე საჭიროა იმ მოძალადეების იდენტიფიკაცია, რომლებიც კუშინ საღამოს და ღამის განმავლობაში ყველანაირ ზღვარს გადავიდნენ. ჩვენ რა თქმა უნდა აუნაზღაუროთ იმ ადამიანებს, ვინც დაზიანდნენ კუშინ, დაზარალდნენ ამ ადამიანების მარგინალური ქმედების და ვანდალური ქმედების გამო, მაგრამ უნდა დავიტოვოთ მე უფლება, რომ ვინც ეს ამბავი მოაწყო, მათ მოთხოვოთ ამ ზიანის ანაზღაურება შემდგომში უკვე. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეხა კომპლექსური მოქმედება გმართებს ყველას, სამართალდამცავებმა უნდა გააგრძელონ წესრიგის დაცვა, ბატონმა ზურაბმა მაქსიმალურად უნდა იმუშაოს შიგნით პოლიტიკოსებთან, რომ კონსოლიდაცია მოხდეს სტაბილურობის მიზნის მისაღწევად და რა თქმა უნდა გამოძიება უნდა გაგრძელდეს იმისათვის, რომ არა მხოლოდ ის ადამიანები, რომლებიც გამოიყენეს ამ ვანდალური ქმედებებისთვის, არამედ ის ადამიანები, ვინც მათ აქეზებდნენ უპირველეს ყოვლისა, ისინი უნდა გამოავლინოთ, თითოეული მათგანის იდენტიფიცირება რომ მოხდეს და პრევენცია უნდა განახორციელოთ იმისათვის, რომ მომავალში ესეთი რამე აღარ გამოდგეს. ეს არის დღევანდელი პირველი რიგის ამოცანა და შავებულებს მივხედოთ და მაქსიმალურ ყურადღებით ვიყოთ, რომ პროვოკაცია არ მოაწყოს ვინმე, იმიტომ რომ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც მოქმედებს დევიზით, რომ მე თუ არ ვარ ხელისუფლებაში, ქვაქვაზე ნუ დარჩენილა ქვეყანაში, უნდა აბსოლუტურად ბოლომდე იდენტიფიცირდეს როგორც დესტრუქციული ძალა ქვეყანაში, რომელსაც ამ ქვეყანაში სტაბილურობა დამღუპველად მიაჩნია საკუთარი თავისთვის. ამიტომ მაქსიმალურად უნდა ვიმუშაოთ იმისათვის, რომ თითოეული ადამიანი, რომელიც ყველაზე სათუთი გზნობებით თამაშობს იმისათვის, რომ ქვეყანაში არეულობა გამოიწვიოს და მიაღწიოს თავის ავადმყოფურ მიზანს, მას ეს გზა უნდა ჩაუკეტოთ ყველანაირად. კანონის და არსებული კანონმდებლობის ფარგლებში, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან მკაცრად. ეს არის ჩვენი ამოცანა ახლა. მინდა რომ სამართალდამცავებს, ვინც გუშინ ღამე გამოიჩინა გმირობაც და თავშეკავებაც, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ფენომენია, რომელიც საქართველოში ჩამოყალიბდა და სათქმელია ეს და გამოსაყენებელია მომავალში, რომ ამ მაგალითით ვიმოქმედოთ ყოველთვის, რომ გამოვიყენოთ იმდენი ძალა და იმ მომენტში რამდენიც საჭირო იქნება სტაბილურობის მისაღწევად, მას დიდი მადლობა ეკუთვნის. და რა თქმა უნდა, მომავალში მაქსიმალურად მეტი უნდა ვიმუშაოთ ხალხთან იმისათვის, რომ ეს ერთობა იგრძნობოდეს ყოველდღე და ყოველ წუთში. მადლობა ყველას.